Arçemnebidan 5 დღის შემდეგ დედაქალაქის მერის გადაწყვეტილებით 34-ე თბილისობა გამართება. Თუ გასულ წლებში თბილისობა ოქტომბრის ბოლოს აღინიშნებოდა, ბოლო ორი წელია დედაქალაქის მერი ამ ტრადიციას არღვევს. Შარშანდელი თბილისობა სარკოზის ვიზის დაემთხვა. Წლევანდელი დღესასწაულის გადმოწევის მიზეზებზე კი თბილისის მერია ჯერჯერობით არ საუბრობს. Kartuli ოცნება 29 სექტემბერს შემაჯამებელ აქციას გამართავს. Კოალიციის ლიდერები არჩევნებამდე 48 საათით ადრე მხარდამჭერებს კიდევ ერთხელ თავისუფლების მოედანზე შეხვდებიან. 29 სექტემბერს დაგეგმილი არის აქცია თბილისში. ეს არის ერთგვარი დამაგვირგვინებელი შემაჯამებელი ჩვენი კამპანიის, არჩევნო კამპანიის დასასრული. საარჩევნო კამპანია დაიწყეთ თბილისიდან 26 მაისს და ამთავრებთ თბილისში. მანამდე თითქმის 9000-ზე მეტი საქართველოს მოვიარეთ, მოვივლით ყველა იმ რეგიონს, სადაც დაგვჭა ყველა რაიონში. ჩავაბიძინა ივანიშვილი. Არჩევნებამდე ორი დღით ადრე ქართული ოცნების ღონისძიებები მთელი ქალაქის მასშტაბით გამართება და აქ ამ მოედანზე დასრულდება. მოედანზე, სადაც კოალიციის საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. სახალხო სეირნობა, ტრადიციული საწნახელი, კონცერტები და გამოფენები. წელს თბილისობა 2012 დედაქალაქის მერიის გადაწყვეტილებით არჩევნებიდან 5 დღის შემდეგ გაიმართება. ექსპერტები დღესასწაულის თარიღის გადმოწევას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევენ. პოლიტოლოგ ხათუნა ლაგაზიძის აზრით, თბილისობისთვის მზადება შესაძლოა 29 სექტემბრამდე დაიწყოს და ამით ქართულ ოცნებას აქციის გამართვაში ხელოვნური ბარიერები შეექმნას. Tarihs გამოცხადება ნიშნავს, რომ ხელისუფლება სურს სწორედ უკვე 5 ოქტომბრისთვის არჩევნები შემდგარათ, ხოლო არჩევნების შედეგები აღიარებულად იქნას. Გამოცხადებული და ცნობილი, როგორც საქართველოს საზოგადოების დამომრჩევლის, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. ჩვენ ამჯერად საქმე გვექნება ბლიცკრიგთან არჩევნებში გამარჯვებულად გამოცხადებისთვის, როგორც ერთი, ასევე მეორე პარტიის ამომრჩეველს ფაქტობრივად აქვს მხოლოდ 3 დღე. ექსპერტების აზრით ხელისუფლებამ თარიღის გადმოწევით ოპოზიციას არჩევნებამდე 40 დღით ადრე მკვეთრი მესიჯი გაუგზავნა და მიანიშნა, რომ მათ შესაძლო პროტესტისთვის მხოლოდ 4 დღე აქვთ. რიგით 34-ე თბილისობა ძველი თბილისის მასშტაბითაა დაგეგმილი.